ჩემო მეგობრებო, მივედით ჩვენს ბოლო ლოკაციაზე, ფულბაქში, მწვანე ტბაზე, ულამაზესი ადგილი. ეს სამდღიანი ტური მოიცავს ამ ადგილს. შეგიძლიათ აქაც ადგილზე მოისვენოთ, კოტეჯები არის და შეგიძლიათ ასევე თევზი დააგემოვნოთ ადგილობრივი და საკმაოდ კარგი ტურისტული ლოკაციაა. ყველას გიჩვენებთ ვინც ლეჩხუმისკენ მოხდებით. დაახლოებით, ალბათ 20 წუთის გზა არის ცენტრალური გზიდან. რეკომენდაცია იქნება, რომ კროსოვერით მოხვდეთ აქეთ, იმიტომ ძალიან მოგრუნტული მოხრეშილი გზა არის. თორე ნელ-ნელი სვლით ნებისმიერი მანქანით შეგიძლიათ ამოხვიდეთ. ასხის მასივის ძირში ფაქტიურად აი წალკოტია რა, 6-4 არის. ეხლა განახევთ მე აქ თევზსაშენ ბასეინებს. სადაც შეგიძლიათ ეს თევზები დაიჭიროთ, დააგემოვნოთ, აქვე მოგიმზადებენ გარკვეულ საფასურის ხარჯზე, რა თქმა უნდა. შემო არის მოწყობილი ასე სასეირნო ლამაზი ადგილი. აი ფაქტია. და შეგიძლიათ ამ სასეირნო ადგილთან დაკვდეთ და ისე ძალიან გემრიელი და ძალიან ლამაზი ადგილია. და ანუ ისე ისიამონებ, რო იყოს ახლა სიცხეც ისიამონები ჩახტებოდი აუში. რასეთ დამთვალიერებელს ვინც აქ უნდა მოვიდეს. ძალიან ისიამოვნებ და კიდევ ერთ რაღაცა გეტყვით, რომ გამოიწეროთ ბიძა ჩემს არხი, იმიტომ რომ ძალიან ბევრშობ. რა იცით, რო ამონტაჟებს ვიდეოს, მთელი ყამე წყალობს და ამიტომ ღირს და ლაიქება ძმა, ძმებო და დებო და ლაიქი და უცებ. მაგრესი და ულამაზესი საკალმახე ხო განახეთ. სათევზაო მეურნეო. ახლა განახეთ ღამის სათევ მოსასვენებელ ადგილს. და თქვენ თვითონ შეაფასეთ რამდენად სასიამოვნო იქნება აქ დასვენება და რამდენად კომფორტული არის. შესაბამისად, სისუფთავეც არის, სერვისიც არის. გარდა ამ ყველაფრისა, სათევზაო მეურნეობისა და მოსასვენებელი ადგილებისა, აქ თავაზობენ ცხენები ტურს, რომელიც ასხის მთის მასივზე აგიყვანთ ალპურ ზონაში და ულამაზესი ხედებით დაგატკბობთ. მოდი ახლა შევიდეთ სასტუმროში და ნახოთ რა ხდება შიგნით.
ერთხელ მინდა რომ გთხოვოთ. შედით ჩვენ YouTube არხზე. მოიწონეთ კითხვები. ძალიან გქონდა დამისვით და აუცილებლად გიპასუხოთ კომენტარებში. ასევე შეგიძლია ჩემი Instagram გვერდი ნახოთ. სადაც საინტერესო ფოტოგრაფიით წავსდგებით თქვენ წინაშე. მეწერეთ ასევე Facebook-ზე, რომელიც დაეწერება აქ და მე ვეცდები მაქსიმალურად საინტერესოდ წარმოგაიგიჩინოთ ის ადგილები, რომელიც თქვენ არ იცით. და ვეცდები შეგაყვაროთ საქართველო უფრო მეტად, ვიდრე აქამდე გიყვარდით. ჩემი არხი და ხშირად უბრალოდ მოგზაურობებ ჩემთან ერთად.